გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ვარ ემიგრანტი. მოგმართავთ გერმანიიდან. მიმართავ საქართველოს პოლიციას. შინაგან საქმეთა სამინისტროს. ყველა ძალოვან უწყებას. ღმერთი არ გაგიწყდეს. არ გაგიწყდეთ ღმერთი და ჩვენ მოქალაქეებს არაფერი არ დაუშავოთ. დაიხიეთ უკან და დადექით ხალხის გვერდით. წინააღმდეგ შემთხვევაში ემიგრაცია ისეც დარაზმულია, ისეც დარაზმულია უკვე. ვერავინ ვერ გაასწრებს საქართველოდან. დამიჯერეთ. და თქვენი საცოდავი ბიძინა ამოყოს ის, სადაც უნდა ამოყოს. პოლიციას თხოვთ, მიმართავთ, მოვითხოვთ. თითი არ დააკარონ ჩვენს მოქალაქეებს. არ წავიდნენ ხალხის წინააღმდეგ. დადექით ხალხთან. დადექით თქვენს ოჯახებთან. ემიგრაცია ირაზმება. არავის არც ვემუქრებით, არც პირდებით რამეს. ჩვენ ჩამოვართ. ჩამოვართ და გავაკეთებთ საქმეს. თქვენ არ შეგწყვეთ მერე. გთხოვთ, მოგიწოდებთ, მოვითხოვთ. ნუ დააკარეთ ჩვენს მოსახლეობას, ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხს, ხელს. თუ დასაცავია და თუ მაგრები ხართ, იქ დადექი და იქ დაიცავი, საიდანაც იტაცებენ ჩვენ ხალხს. ბიძინასგან დაიცავით ჩვენი ხალხი, კალაძისგან დაიცავით ჩვენი ხალხი. წულუკიანისგან და ჟვანიებისგან, გახარიასგან დაიცავით ჩვენი ხალხი. მაგ ეს ყველა ეს ვინ ჩამოთვალი და მაგ თავი თლიანი ხროვა თავისას მიიღებს. ყველას მოუწოდებ ემიგრანტებს აქედანვე. დაირაზმეთ ხალხო, დაირაზმეთ და სასწრაფოდ ჩავიდეთ იქ, სადაც ჩვენი ქვეყანა და სადაც ჩვენი სამშობლო გველოდება და გვეძახის. გამაგდით მათ, ჩვენო მაგრებო, ჩვენო პატრიოტებო, თითსაც ვერ დაგაკარებენ. ჩვენ მალე ჩამოვარდით.